ის ფაქტი, რომ შენს ლეპტოპში მთელი ბიბლიოთეკა ეტევა. პლანშეტზე შემთხვევით აღმოჩენილი ხატვის ნიჭი, რომელიც არასდროს გეგონა, რომ გქონდა. ხელის ერთი მოძრაობით 2 საათიანი გაკვეთილის დამახსოვრების შესაძლებლობა. ის წუთები, რომელსაც ზოგავს სწორი მარშრუტი ციარულით. ეს ერთი შეხედვით უმნიშვნელო მომენტები შენი წარმატების გზაა. ეს არის ტექნიკა, რომელიც გეხმარება განვითარებაში და გიმარტივებს სწავლას. ალტა, გაიმარტივე.